ევროპარლამენტის წევრმა და ევროპის სახალხო პარტიის ჯგუფის ვიცე-პრეზიდენტმა გიუნერ ჰოკმარკმა 8 თებერვალს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარი ინციდენტის დროს დაზარალებული დეპუტატი ჩიორა თაქთაქიშვილი მოინახულა. უცხოელმა სტუმარმა ჩიორა თაქთაქიშვილს კოლეგების სახელით გამოჯანმრთელება უსურვარის შემდეგაც აღნიშნა, რომ ხელისუფლებამ და სამართალდამცავმა ორგანოებმა ძალადობა არ უნდა დაუშვან. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყველას, აბსოლუტურად თითოეული ადამიანს, რომელმაც ამ დღეებში არ დაიშურა ძალიან თბილი სიტყვები, გამამხნევა, მისურვა წარმატებები. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობელი ვარ იპიპის, ევროპის სახალხო პარტიის, ასეთი დიდი თანადგომისთვის, რომელიც ყოველთვის გვერდში უდგა საქართველოს და საქართველო ნამდვილად გაიმარჯვებს ჩვენს ყველა მეგობართან ერთად. Everyone is agreeing that this incident was unacceptable, that the rules must be respected and the opportunities to have speeches shall be respected, and that is the government and the administration that has a responsibility to secure that that opportunity exists for everyone and that there shall be no violence. And I hope that what happened last week is a warning against future events like that.